ეს რომო ხარ ყველანი თითო თითო და დაიწყებს აქ მის გაგოვას ვერცნი გუბა საჩვენი სოფერა მალავთ არა გაქვს იარმალა ზუბალ გაფრინდა 7 საათიდან ყვირი ვარ საჩივრის ფურცლები გვინდა არ არის არ არის გამოუძახეს მე არ ვიცი საიდან მოსაულფოდან მოვიდრე ხო გაქვთო თქვენ საჩივრის ფურცლები მიეცით ერთი ცალი მოგცეს ქსეროქსი გვინდა ანუ დამალე დამალე საჩივრის ფურცლები დამალეს ქსეროქსზე ეხლა დაიგეს რომ გაფუჭებული ყოფილა ამ წუთში თურმე საარჩანო უბანი არ არის გახსნელი პირველ რიგში მამრჩევლებს არ ეძლევა შესაძლებლობა რომ ხმამისე და თქვენ ხედავთ აქ რომ ტექნიკურად არის შეუძლებელი მათ ხმა რომ ისინი ჯერდი რეგისტრატორების მაგიდ არის რაც პირდაპირ დარღვევა ისე მიდგული რომ დამკვირვებლებს არ ეძლევა შესაძლებლობა რომ დააკვირდნენ მეორე საჩივრის ოქმები არ იყო თუ გადამალეს არ ვიცით იმიტომ რომ აქობამდე როგორც დამკვირვებლები ამბობენ გადამალეს იმიტომ რომ აქობამდე საჩივრის ოქმები არ გამოაჩინეს არასწორად არის დამტარი კოდის დამტარი ყუთის კოდი ასევე მითითებული და ხედავთ თქვენ უკვე რომ ცხრის ნახევარია და უბანი არ არის გასნელი